ცოტა წამოვედი, რომ ფეგიჯები გაგვეგზავნა ფეგ station-ზე და ყველა ის დაკავებულია compartment, ხო. და მოკლედ შემდეგი გეგმა არის, რომ წავიდეთ Kaufland-ში, ვიყიდოთ ტორტის და გლინტვეინის მატერიალები, ასევე დეკორაციაც რამე თუ მოგვეწონა. ხო, დეკორაცია და ისე ყველა გინდა არიან. ხო, კი ბატონო. შემდეგ Secret Santa-საც დავგეგმავთ. დღეს უკვე მომცეს მე ჩემი საჩუქარი მაჩა სეტი. ძალიან გამეხარდა და მე ვფიქრობ, რომ ქეთო არის. ანუ ქეთოს და ხო, ქეთოს და ნინის შორის ვიყავი. მაგრამ მეც და ნუცასაც გვახსოვდა, რომ ნინის საჩუქარი ცოტა იგვიანებდა, იმიტომ რომ გვიან გამოიწერა. კი ბატონო. ამიტომ ქეთო. კი ბატონო. მოკლედ ვიყიდეთ მე და ნუცამ რაღაცეები. ნუცამ ლუკას ნახეთ რამხელა ბამბანერ გამოყიდა. ორი დღე ეყოფა. და ტაქსს ველოდებით, უკვე ხუთმა ტაქსმა დაგვიუქმა. აი, ვაუქმებ ამას 6 წუთი. ოკეი. ხო და ეხა წესით 4 წუთში უნდა მოვიდეს და ვნახოთ. გამარჯობა მეგობრებო. დღეს ჩვენ შემოგთავაზებთ ტორტის რეცეპტს. კი ბატონო. კერძოდ, შოკოლადის ტორტი, შვედური არა, შვეიცარიული, ბატონო. Close enough. ინგრედიენტებს კომენტარებში დავწერ. ეს უკვე არის preheated, ამიტომ გამოვაღებ ამას. და შემდეგ ზუსტად შუაში. ზუსტად. ხო. და აქ იქნება 20 წუთის განმავლობაში. ჩავხტეთ ეს. აი, იმედი ჩემთვის. ვაიმე არა! აუ, მე კვეთი გამყარი იყო შიგნით და ეხლა ეს იმასა და გავაფუჭებ კრემს ვაფშე. 2 hours later. ჩვენ ძალიან დაბალი ტორტი გამოგვივიდა, ანუ ბისკვიტი. ჩვენი ბრალი ნამდვილად არ არის, ანუ რეცეპტი არის რაღაც საოცრება, ამიტომ ჩვენ მეორე რეცეპტს ვსიდით ეხლა. მოკლედ, მზად არის ჩვენი ხუთი ბისკვიტი და ეხლა დავიწყებთ კრემის დასხმას. და რაც მთავარია, გემრიელი იქნება რა, მარტო შესახედაობით არ იქნება საამაყო. მაგით თუ იქნება საამაყო, ძალიან questionable არის, მაგრამ კი. ზურას მიუვიდა საჩუქარი Secret Santa-სგან. Oh my god! არ მჯერა. Wow. Damn. ეს what? Earl Grey Bohea Teehandlung. ვა, ძალიან დიდი მადლობა. ჩემო Secret Santa, არ ვიცი. არ ვიცი ვინ არის, ხო? დღეს არის Christmas party-ის დღე. მე უნდა დავამზადო who is more likely to questions და ესენი მიდიან ბოლდერინგზე. ბოლქვა გარეთ არის. გააგდეს, იმიტომ რომ ცხოველო და კარები არ გააგდებოდეს და typical. კაიო, ჯანდაბასო ჩამალო. და ქეთო ჩამოვიდა. მე და ქეთო ვაკეთებთ სიურპრიზს და ვიწყობთ ელფის ფორმაში. ვაიმე არ მჯერა. No way, bro! ზაკაია! ახლა მოვიდა ყველა უკვე, ვისაც ველოდებოდით, გიორგი და ზურა და დავიწყებთ თამაშებს და შემდეგ დავჯდებით სუფრასთან და გავსინჯავთ ტორტს და შევჭამთ ყველს cheese plates. პირველი თამაში არის Spotify-ის სიმღერების გამოცნობა. მოკლედ გამომიგზავნა ყველამ თავისი Spotify Wrapped top 5 სიმღერები და მე ჩავრთავ. მე ჩავრთავ და უნდა გამოიცნონ ვისი სიმღერა არის. ესეთი სუფრა გვაქვს. სუფრა გვაქვს. This is all ნუცა. Thanks to ნუცა. მართლა? მართლა? კი, ეს ნუცამ მოაწო. რატო არ წერია სად? და ტორტის reveal მალე იქნება. რეაქცია. აქ დავდეთ ეკრანი და კახუტის ქვიზი დაიწყება მალე. თამაშობთ, მესიჯები გამოჩნდება და უნდა გამოვიცნოთ ვინ გამოაგზავნა. მოვიგე. მე ვფიქრობ ქეიმანებს ანუ ის ქონდათ ეზო ქონდათ მეტი 20. და ეხლა უნდა ვითამაშოთ who is more likely to. ჩემი აზრით ძალიან ბევრი ადამიანი და rage bait-დება და ეს არის ჩემი მიზანი. მიდი. არა, არა, სხვა არა, ერთი ვეწევი. ლუცა! მარცხენა ხელი ლურჯზე. უი, დებილი ვარ, მწვანეზე ბოდიში წინ გადავდე. მე ვარ ახლა, ხო? კი. აი, მარჯვენა ფეხი წითელზე. ვა, გახდება. არა, მწვანე, ძალიან შუაში. მწვანე, ანუ ძალიან შუაში. სადაა მწვანე? მე ვარ. კაი, ყველა მივხვდით? ეხლა უკვე რიცხვი აღარ მოყვარს. გადაიყენე. გამო? რა უნდა შეგეშალო քաղაი? Oh my god. ვეცვი და რაღაც უნდა. ანუ საღო პროსტა. ბრავო. ბრავო! ჩაჭა. Happy New Year GFH სამი! ქექე. აი ქართველი. Welcome. ბოლქვაც მოვიდა, ბოლქვა. მე რა ხელოვანებია, აი შეხედეთ. ძალიან დიდია. აი სხვა ვნახე. მოკლედ ავიღეთ გლინტვეინები, ძალიან ცხელია, დავიწვირთ სამივე. ხუდი და პროსტა ის ნახევარ თავი გიწევს. I mean, where the fuck should I really even start? I got hoes that I'm keeping in the dark. I got my niggas cross the street living large. Thinking back to the fact that they dead, thought my raps wasn't facts, so they sat with the bars. I got.